პრეზიდენტის გზავნილებს ახლა განვიხილავთ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან ირაკლი კოუზანაძეა ქრონიკის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო ირაკლი, განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა დღეს იყო საბანკო რეგულაციები და ამ თემაზე საუბრით რომ დავიწყოთ. დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თქვა რომ რეგულაციები შესაბამისობ შედეგი ამ რეგულაციების შესაბამისობაში არის პროგნოზთან. და ერთ-ერთი არგუმენტი მთავარი ის იყო რომ ბანკების დაკრედიტება გაიზარდა და საუმხარებლო შესხები შემცირდა. თუმცა, აი გუშინ მაგალითად მშენებლობის სექტორი ახსენა ფინანსთა მინისტრმა, რომელმაც რეგულაციების გადახედვის იმედი გამოთქვა. როგორია თქვენი პოლიტიკური გუნდის ხედვა, უნდა ელოდოს თუ არა მოსახლეობა ამ რეგულაციების გადახედვას? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ სვენილებს და მაყურებლებს, მადლობა მოწვევისათვის. მე ვფიქრობ, პირველ რიგში უნდა ავხსნათ, თუ რატომ გახდა აუცილებელი ამ რეგულაციების შემოღება საქართველოს ცენტრალურ ბანკის მხრიდან. ფაქტია, რომ წლების განმავლობაში ფიზიკური პირების დაკრედიტების არსებულმა პრაქტიკამ ერთი მხრივ გაზარდა საფრთხეები საფინანსო სექტორში, ხოლო მეორე მხრივ სავალო წნეხის ქვეშ მოაქცია ჩვენი თანამოქალაქეები და ჩვენ არაერთი მაგალითი ნახეთ იმისა, რომ სხვადასხვა ფიზიკურმა პირმა ჩვენმა თანამემამულეებმა ვერ შეძლეს თავიანთი ვალდებულებების დაფარვა და ზოგჯერ უკანასკნელი საცხოვრებელი სახლიც კი გაყიდეს იმისათვის, რომ თავიანთ ვალებს მოსახურებულდნენ. ეს არის ის უპასუხისგებლო პრაქტიკა და გაუმართლებელი პრაქტიკა ამ დაკრედიტების, რომელმაც მოხდა ეს შედეგები და ზოგადად მე მიმაჩნია, რომ საკრედიტო ორგანიზაციამ არ უნდა გასცეს ისეთი სესხი, როდესაც წინას არ იცის, რომ ფიზიკური პირი ვერ მოემსახურება თავის ვალდებულებას. ზუსტად ამის გამო დამეთანხმებით, რომ ზუსტად ამის გამო იქნა შემოღებული ეს წესი, რეგულაცია, რომელსაც ჭარბალიანობის შემცირებისთვის ჩვენ იყენებთ და პასუხისგებლიანი დაკრედიტების პრინციპებს ვეძახით. ეს არ გახლავთ ზოგადად საქართველოს ეროვნული ბანკის ახირება ან ამბიცია, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკაში დამკვიდრებული ცნობილი წესები, რომლის დამკვიდრებაც დაიწყო საქართველოს ეროვნულმა ბანკმა. მოგეხსენებათ, რომ შარშან ადრე უნდა და მას შემოდგომაზე დაიწყო ეს პროცესი, რამოდენჯერ იყო მცდელობა ჯერ საბანკო კონდაციონების ძალკე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ძალკე. მაშინ ჩემი თხოვნაც იყო პერსონალური, როგორც კომიტეტის თავმჯდომარის, და მოხდა გადავადება ჯერ 1 ნოემბრისთვის და 15 ნოემბრის 1 ნოემბრისთვის ბანკების 15 ნოემბრის მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის და შემდეგ კი 1 იანვრისთვის ერთობლივად ამოქმედა ამ ორგანიზაციებისათვის. ბატონო ირაკლი, დიახ, მიზანი ყველასთვის გასაგებია, თუმცა საშუალება, რომელიც მივიღეთ საბოლოო ჯამში, ამართლა ლებს თუ არა შედეგებზე რომ ვისაუბროთ, უნდა გადაიხედოს თუ არა ეს რეგულაციები? მინდა კი მოგახსენოთ, რომ ეხა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოხსენება მოვისმინებ მე და ბატონ გენეტაძეს არ უთქვა, მე არ და ყოველ შემთხვევაში მე არ მომისმენია, რომ არუდესმე არ გადაიხედება ეს, არ გადაიხედება ეს პრინციპები და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ეხა 3 თვე არ არის საკმარისი დრო იმისათვის, რომ ჩვენ ადეკვატური დასვენები გავაკეთოთ ამ რეგულაციების ამოქმედებასთან დაკავშირებით. ეხა დაკრედიტება მთლიანად ამ 3 თვის განმავლობაში, პირველი 3 თვის განმავლობაში, რა ინფორმაცია ჩვენ ეროვნული ბანკისგან მივიღეთ, არის 15%-ით გაზრდილი. ზოგადად გარკვეულ მიმართულებებში სეგმენტში შემცირება არის, საცალო დაკრედიტება შემცირება არის, მათ შორის დეველოპმენტში უძრავი ქონების ნაწილში შემცირება არის და მე არ გამოვრიცხავ, რომ ამ მიმართულებით, ჩემი პერსონალური პოზიცია გახლავთ, რომ გარკვეული ელასტიური გადაწყვეტილებები მიღებული იქნა. მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იყო, რომ ასეთი თქვა ნაკლებად ხისტი გადაწყვეტილებები დეველოპმენტში მიღებული ყოფილიყო და მომავალშიც გარკვეული შერბილებები აქ შესაძლებელია. თუმცა კიდე ერთხელ მინდა აღვნიშნო, იმისათვის რომ ზუსტი და ადეკვატური გადაწყვეტილებები მივიღოთ, 3 თვე საკმარისი არის. ამისთვის აუცილებელი არის 2 კვარტალი, 6-დან 9 თვემდე, რომ ზოგადი სურათი უფრო
უფრო კარგად დავინახოთ. ამისთვის საჭიროა ასეთი დრო. თქვენ ისაუბროთ კონკრეტულ მიმართულებაზე და იმაზე, რომ შესაძლოა მოერგოს ეს რეგულაციები უფრო ელასტიური გახდეს. ასე ვთქვათ, მოდით რამდენიმე რისკიც ვახსენოთ, მაგალითად მაღაზიები და გარკვეული ბიზნესები გეგმავენ შიდა განვადებების დანერგვას და ეს არ არის თქვენი რეგულაციის სფერო. რა გარანტია არსებობს, რომ შიდა განვადებები არ გამოიწვევს ჭარბვალიანობას ან პროცესი არ გადავა ჩრდილოვან ეკონომიკაში გულისხმობ მევახშეებს? იმიტომ რომ სხვადასხვა საიზზე სესხის გამსესხებლები, ასე ვთქვათ, უკვე გამოჩნდნენ. ეხა მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ კითხვაში თავითვე ჩანს, ნათელია, ყველა ეკონომისტი მას მიხვდება, რომ კითხვაშიც პასუხი არის, მაგრამ როდესაც გადახდის უნარიან მოთხოვნის შემცირებაზე საუბარი, მოხმარების შემცირება ამას ქვია ზოგადად და ცხადია, რომ ეკონომიკის დაზე ეს უარყოფითად აისახება, როდესაც საცალო დაკრეტება მცირდება, მაგრამ მეორეს რომ ეკონომიკის დაზე და განვითარებაზე ასევე ნეგატიურად უარყოფითად აისახება ის, რომ დავალიანების ზრდა არის და ადამიანებს მომსახურება არ შეუძლიათ. ამიტომ ჩვენ ორივე მიმართულება ობიექტურად უნდა შევაფასოთ და ფუნდამენტურად ვიმჩნევოთ, რა არის სწორი და რა არა. და აქედან გამომდინარე მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რა გვჭირდება ჩვენ, საით უნდა წავიდეთ. მაგრამ ეხლა თქვენ როდესაც ამბობთ, რომ რაღაც საიტები გამოჩნდნენ, სადაც ადამიანებს თავაზობენ რაღაც გადაწყვეტილება ან სესხები შეთავაზოთ, მე მინდა გითხრათ, რომ ეროვნული ბანკის რეგულაციები ცელდება არა მარტო ბანკებზე, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, რამენ ფიზიკურ პირებზე და მათთან დაკავშირებულ თქვათ ოპერაციებზე. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ იქ სადმე შეიძლება რაიმე სისტემური პრობლემა წარმოიშვეს და აქედან გამომდინარე პრევენცია ყველგან მოხდება. ეროვნული ბანკის რეგულაციები მათაც გასწუდება. გასაგებია, ბატონო ირაკლი, მინდა გითხოთ TBC-სთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ დღეს იყო ეს მეორე მთავარი განხილვის თემა, ასე ვთქვათ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გამართულია პროცესები? დღეს გაგიჩნდა თუ არა კითხვა იქიდან გამომდინარე, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა საუბრისას ინტერესთა კონფლიქტი ახსენა, რასაც ოპონენტებმაც მიუთითეს, გამოძიება კი დაიწყო ფულის გათეთრებაზე. თქვენ რა დასკვნა გამოიტანეთ ამ თემასთან დაკავშირებით დღეს? მე როდესაც ამ თემას უსმენდი ბატონმა გვენეტაძემ, შეთავაზების უამრავი ფაქტი მოიყვანა, ისეთი რომელიც საზედამხედველო მიმართულებით ახამდე დეპუტატებისთვის და პარტიის საზოგადოებისთვის უცნობი იყო. ზოგადად მე მიმაჩნია, რომ საზედამხედველო პრაქტიკა მესამე პირებისთვის დახურული უნდა იყოს და კონფიდენციალურია. მან ბევრი მაგალითი მოიყვანა ამ მიმართულებით და ფაქტები გახსნა. აქედან ახლა მე ვსაუბრობ როგორც საფინანსო საბჭოს კომიტეტის თავმჯდომარე და ეს კომიტეტია, რომელიც ზედამხედველობას ახორციელებს ეროვნულ ბანკზე. და ბევრი რამე ნაცნობი ცნობილი გახდა დეპუტატების და აქედან გამომდინარე კითხვებიც უამრავია დღეს დასმული როგორც ოპოზიციისგან, ასევე უმრავლესობიდან. ახლა მე ვერ გიპასუხებ პროკურატურასთან დაკავშირებით, ეს ჩემ კომპეტენციას სილდება, მაგრამ რასაც ცენტრალური ბანკი ააკეთებს, მე მიმაჩნია, რომ ისინი კვალიფიციურად ხელმძღვანელობდნენ მიმართულებას, კვალიფიციურად აკეთებენ თავიანთ საქმეს. ისინი სწორი მიმართულებით მიდიან, როდესაც უფრთხილდებიან თავიანთ ზედამხედველობის ქვეშ ყოფ ინსტიტუტს. ეს არის TBC ბანკი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ხა ისინი კვალიფიკაციას აძლევენ ამ თემას, როგორც ინტერესთა კონფლიქტს. ინტერესთა კონფლიქტების პრევენციაზე მუშაობდნენ და მათ მიიღეს გადაწყვეტილებები, რომ ცვლილებები უნდა განხორციელებულიყო TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოში და აქედან გამომდინარე შემდეგ გადადგეს ის ნაბიჯები, რაც გადაიდგა და ასევე TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოს ცვლილებები განხორციელდა აქციონერების მიმართ, აქციონერებისგან ლონდონში და ეს ცვლილებები თქვენთვის ცნობილია. ხოლო შემდეგ TBC ბანკმა და საქართველოს ეროვნულ ბანკმა ერთობლივი განცხადებაც გააცილეს, სადაც გარკვეული ურთიერთ ვალდებულებები, ეს არის ჩემთვის თავარი და სწორი მიმართულებებია აქ, მათ შორის კორპორატიულ მართვასთან დაკავშირებული საკითხები, დამოუკიდებელი დირექტორები TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოში, ჯანსაღი კორპორატიული მართვა და ასე შემდეგ. ხო, ეს TBC ბანკი რაც უნდა გააკეთოს, ხოლო ეროვნული ბანკი თავის მხრივ აღიარებს TBC ბანკის კაპიტალიზაციის მაღალ დონეს, ლიკვიდურობის საკმარის დონეს და სხვა. ეს არის სწორი ხედვა მასთან დაკავშირებით. TBC ბანკი არის უნიშნელოვანი კომპონენტი საქართველოს საბანკო სექტორში, მას ელოდება ბევრი წარმატებები წინა ჩემთვის, როგორც ამ კომიტეტის თავმჯდომარე, TBC ბანკი და მისი წინსვლა. ეს არის
არის უნიშნელოვანესი ქართული სახელმწიფო. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი საფინანსო სექტორის გრადობისთვის. დიდი მადლობა პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. განვაგრძობთ ჩვენს